Vado o no? Vado o no qua? Vado o no? Rei, gogatsa, ras damdgar khar da kivi khar, tsitsari. Ras damdgar var, vado o no da mepe modis, aket tavisi amalit. Aba. Vin katso? Mepe. Mepe? Mepe, aba. Ras raunda, katso, chven. Vlavitsi, vado o no, chven zezis da ras gouge bagas raunda. Ras sam. Aba. Dakalis saklavi. Davkla saklavi? Daba. Dakalis saklavi. რაც გვაქვს დაკალი ყველაფერი. მაგას კიდევ ყლა, მაგრამ ვინოს რა უკვე? ვინოს დაკალი? დაკალი კიდე ჩამოასხა. კარგი, მაგრამ წებედი მე. ხედე საქმეს. აბა რა ვარ? მეფე. რაო? მეფე მოდის გასა ჩვენთან. ხა. უყურე შენ. მეფე მოდის ჩემთან. ბატონო! ბატონო თქვა. ბიჭო, რა შემჭამი ახლა არ ვიყავი მანდ. რა გნებავს? რამ ნებავს ბატონო და 150 კაცზე ნადიმი გაწყობილია. კოჩა, კოჩა. მარა რა დგინდა? მეფემ თავისი ამალი ისე შეიარა, ხო? არს გამოუხედი აკეთე. ჩემსკენ კაცო. აბა, არ გამოუხედი. არ გამოუხედი. უყურე მაგას შენ. ჰა? რატო? აბა. ესაკლავირო დავკალით? და საცოდავი ჩემი საკლავი. საცოდავი ჩემი საკლავი არ დამეკლა მაინც კაცო. დედა, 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 დედა. ღვინოს კი ეშველება ჩავასხმო საკლავს კაცო. დას მიყურე. რა ვიცი? დადი მიხედე საქმეს. ძავალ ბატონო. ოდინა, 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 ოდინა. მეფე. არ მოვიდა ჩემთან მეფე. ბატონო! ბატონო თქვა! რა გინდა კაცო, შენ უნდა მამკლა, შენ უნდა მამკლა. რა ვარ ამინდა ბატონო? ჰა, მეფე ისე მოემართება თავისი ამალი თქვენი სათავადოს. რა საკაცო, მეფე მოემართება. აბა რავა კაცო, აბა. უყურე შენ. ჰა? რა ვიყურე მერე დაკალი საკლავი. დავკლა საკლავი? აბა რა უნახრა კაცო. კი ბატონო. ჰა. დავალ მაშინდან დავკლა. იმზადდი ბატონო. აბა ჰე. მეფე მოდის შენთან უყურე კაცო. აბა ჰე და აბა. მეფე მოდის შენთან. მეფე მოდის, მეფე. ბატონო, ბატონო! ბატონო, კაცო, რა ჯანდაბა გიდა, რა სიკვდილი გიდა, რას გადამკიდები ხარ, კაცო შენ? არ მოგახსენო, ბატონო. რა გინდა, რა? რა მინდა და 100 კაცზე ნადიმი გაშლილია, ბატონო. მაგრამ რა გინდა? ისევე შეიარა მეფემ. თავისი ამალი არც გამოუხედავს აქეთკენ. დედო! აბა. საცოდავი ჩემი საკლავი. მინდა მიცოცხლებს ბიჭო ახლა მე იმ ცხარძროხას, ა? ვოი, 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 ვოი. ვოი, კი არა, გეთრია ხედა. შენ უნდა მამკლა, კაცო, შენ უნდა მამკლა. მე მეფე მოდიოდა თუ არა, მე რა. ბატონო, ბატონო, ბატონო. რა გინდა, კაცო, შენ? ამან მივარდა გული, ბატონო. მეფე ისე მოემართება, ბატონო, აკეთე. აბა ისევ ჩემთან მოდის. აბა თავისი ამალით გაცო. დაკალი საკლავი. რა საკლავი დაკლა? რა აღარაფერი დაგჭა, რა დაკლა, რა სიკვდილი. არ ვიცი მე. მოძებნე და დაკალი. რა მოძებნე? რა შმაგი მოძებნე ახლა? ურე მაშა. რაღაცას. რაღაცას ვიზავ. მე ვიფიქრე. ახლა გაჩერე ფიში. ბატონო, ბატონო! რა არის კაცო ეს? სუფრა გაწყობილია ბატონო. აა